6 ვიდეოში ვარ ღარიბი. გოდა არ გამორტოთ ეს ვიდეო და ახლა განახებთ მე რომ გავმდიდრდე თავზე როგორ გადავიჯვავ ბრატ. მხოლოდ ამერიკა ეხლა გველოდება. გველოდება. უცებ. მაუ ეს მანქანა ერთი დღე რა გვიჯდება? 1500 ლარი ეს. ჩემი რა? პენსიონერი იყოს ან დაუწიოთ და ფანჯარას ჩამოწერ, მაინც ერთი დღით ვარ. და გინახო? ხო რა. თავი რო ესე რო ჩაშენებული იყი. ჩაწერე ზიკვერა კაი. რა გინდა ძმა რა? რა ხდება? მომისმინე, სადმე ხო არ შევიკრიბოთ, ჩვენ არა, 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 არა. გე ა და სად უნდა შევიკრიბოთ? ამის გასილარია თვით. შეიკრიბეთ და მეიფიქრეთ რამე და თუ რამე მოვალ ძმა რა. რაც მინდა შევიკრიბოთ და ისინი აგერ ვერ ვიკრიბები ჩემთვის 10 ლატი ვერ. მოდი იმ დროს ჩამოვიდეთ რა, ბევრი ხალხი რო გამოვა. თუ გვიშვებენ თუ რა ხდება ზღვაში გელიკით შევდივარ. რაღაცა სისულელეს ვიყიდი ლარნახევრიდან და რა აი რითი არა მადლობა გაიხარე. ჩვენი იახტა. ჩვენი იახტა. ბიჭო რა კაი შენ რო ფასი რატომ მოაზრე ჩემი დედა?